მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გერმანულ-ქართულ ენოვანი პოდკასტი. მე ვარ ქეთი. პოდკასტში ვისაუბრებთ 10 ძირითად ფრაზაზე, რომელიც გამოიყენება გერმანულ ენაში საუბრის დროს. თითოეულ ფრაზას ორჯერ გავიმეორებ, რათა შეძლოთ მისი ხმამაღლა წარმოთქმა და მარტივად დამახსოვრება. მაშ ასე, დავიწყოთ მისალმებით. Hallo. გამარჯობა. Hallo. გამარჯობა. Guten Tag. მშვიდობიანი დღე. Guten Tag. მშვიდობიანი დღე. Ich heiße. მე მქვია. Ich heiße. მე მქვია. Freut mich. სასიამოვნოა. Freut mich. სასიამოვნოა. Wie geht es Ihnen? როგორ ხართ თავაზიან ფორმაში? Wie geht es Ihnen? როგორ ხართ? Mir geht es gut. კარგად ვარ. Mir geht es gut. კარგად ვარ. Danke. მადლობა. Danke. მადლობა. Bitte. არაფრის. Bitte. არაფრის. Ich verstehe nicht. არ მესმის. ვერ ვიგებ. Ich verstehe nicht. არ მესმის. ვერ ვიგებ. Entschuldigung. უკაცრავად. Entschuldigung. უკაცრავად. მაშ ასე, ეს იყო 10 ძირითადი ფრაზა, რომელიც გამოიყენება ხშირად გერმანულ ენაში. მე კი დაბლა პოსტის დაბლა შემოგთავაზებთ სამ ძირითად ჰუკს, რომელიც შეგიძლიათ თქვენ დავალების სახით შეასრულოთ, რათა მარტივად შეისწავლოთ გერმანული ენა.